Strasbūrgში გამგზავრებამდე კი იუსტიციის მინისტრმა გერმანიის საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებს უმასპინძლა საუბარი საქართველოში ნოტარიატის სისტემის მოწყობის საკითხებს შეეხო. თეა წულუკიანმა სტუმრებს ჩვენს ქვეყანაში ნოტარიატის ფორმირებისთვის გადადგმული ნაბიჯები გააცნო და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. გერმანიის საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენელთა ვიზიტი საქართველოში პროგრამირებისთვის სამართლისა და იუსტიციის რეფორმის მხარდაჭერა სამხრეთ კავკასიაში დაიგეგმა. დელეგაცია ქვეყანაში უკვე შეხვდა ნოტარიუსთა პალატის სასამართლო სისტემის და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. ში საინტერესოა თუ როგორ უნდა გაძლიერდეს ნოტარიუსის როლი სხვადასხვა სამოქალაქო ხასიათის ურთიერთობებში იმისთვის რომ მოქალაქე იყოს პირველ რიგში დაცული. ამაზე ჩვენ გვჭირდება დახმარება ამასთან დაკავშირებით, რომ რეფორმა ჩატარდეს ნაბიჯ-ნაბიჯ და რამდენიმე წელიწადში ჩვენ საქართველოში მივიღოთ სანოტარო საქმიანობის ისეთი მოდელი, რომელიც ყველაზე ახლოს არის ლათინურ ნოტარიატთან.